შემოდგენილი ნაწილია პროტესტის. Да, ეს არ არის, ეს არ არის უმთავრესი და გადამწყვეტი. ასე არავის არ უფიქრია. გუში ნიკა საღამოს რო გამოაცხადა, არ უთქვია რომ რახან ხვალ შიმშილობას დავწყებთ, ზეგივანიშვილი აღარ იქნება ხელისუფლებაში. ასეთი რამ მასში ინტენსიური სამსახური უწყება რომ მარგველაშვილს მსჯავრდებულ სააკაშვილთან შეხვედრის შესაძლებლობა მიეცემაო. ესეც კარგია. ესეც კარგია. ესე იგი, შეხედე ყველაფერი იკრიბება ჯამურად. იკრიბება. ახლა ამას უნდა უმატებთ მარგველაშვილს. არა, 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 ესეც იკრიბება, ესეც იკრიბება. აი მაგალითად სტომატოლოგთან ხო ყოფილ ხართ? როდისმე? მიწევს კი. ნუ მოგიწევს. იმიტომ რომ ის როცა კბილის თავარია რომ თუ კბილი ვეღარ ინკურნება უნდა ამოიღო, ხო მართალია, მოგვიჯოთ უნდა. მაგრამ მანამდე წამალს აკეთებენ, ნემსებს აკეთებენ 1000 პროცენტურად. ეს შიმშილობა, წამალია შიმშილობა. ნახეთ, ამოკიდებულება ხო ნახეთ. ანუ ეს ხომ ოპოზიცია ოპოზიციისთვის ხომ არ შიმშილობს? ოპოზიციამ ამ შიმშილით და ამ პროტესტით კიდევ ერთხელ ქილიკო. ხო, უნდა გააგებინოს ამ ამობა ქილიკოსა და ამ ქილიკობით შეურაცხყოფას იმ შიმშილებს კი არ აღელებენ. ვინც დღეს დაჭდა იქ საშიმშილოდ. უამრა აი ესა კობახიძე რო გამოდის და დღეს არის საქართველოს მთავრობის მეთაური ხო უფროსია ხო დღეს ერთ-ერთი პირველი პოლიტიკური პირი. საბჭოთა კავშირი იქნებოდა იმ ხალხს რო არის შიმშილა 80-იან წლებში. მაგის წინაპრეს რო არის შიმშილა იქნებოდა კარგი კომკავშირელი რა კამსამულა იქნებოდა გამოხუხუნებული მშვენიერი ცეკას ინსტრუქტორი იქნებოდა კობახიძე. და ნუაყენებ შეურაცხყოფას მახათმა განდისო შიმშილია. რა არის გასაკვირი? რა არის გასაკვირი? ასე მიიღო იმითვა დამოუკიდებლობა. ეს შიმშილობა რისთვის არის? ეს შიმშილობა არის იმისთვის, რომ ხელისუფლებას მივახვედროთ, რომ ის არ იქცევა სწორად და სამართლიანად. ხელისუფლება მიიცის, რომ არ იქცევა სწორად და სამართლიანად. ამას წერილებში წეუბნებიან. და ამას წერილებში წეუბნებიან და სამართლიანად რო აიქცევა, კახალდებში ჩანს. ყველა საარჩევნო 2016 წლიდან ჩანს. თორმეტი 2016 წლიდან ჩანს. არ გაუნაწილებია საქართველოს მოქალაქეს იმდენი ძალაუფლება ხელისუფლებისთვის, რამდენიც აქვს მოპოვებული 2016 წლიდან და არა მარტო 2018 წლიდან, არა მარტო 2020, არა მარტო 2020. მოდით ეს მითხრათ, შიმშილით რა იცვლება? პირიქით ხომ არ უძლურდება პირდაპირი გაგებითაც ოპოზიცია და არა. ოპოზიცია რა ნაციონალური მოძრაობა? მე საკუთარი აზრი გამაჩნია და ამ პერსონალურ აზრზე და სუბიექტურ აზრზე ვარ. მე ვამბობ, შიმშილობა ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია იმ დიდი პროტესტისა. შიმშილობას ადამიანის უფლებათა და მოთხოვნა არის რომ ხელისუფლება მიხვდეს რომ ის იქცევა არასწორად პერსონალურად საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილისა და საერთოდ ზოგადად იმიტომ რომ ჩვენ არ აქვს სამართლიანი სასამართლო ნახეთ რა ხდება როდესაც განცხადებებში წინა მასობრიობაზე საუბრობთ ხო ეს უნდა გახდეს მასშტაბური პროტესტი აზვიხდეს დღეს კახეთის გზატკეცილზეა ხვალ ხაშში იქნება ზეგ იქნება ახმეტაში მაგრამ ზეგ იქნება ამაზე ვესაუბრებოდი თინა ბოკუჩავასაც როდესაც მეთანხმებით ალბათ იმაში რომ ბევრი მხარდამჭერი ყავს სააკაშვილს და ბევრი მოწინააღმდეგე. მაგრამ ამ მოწინააღმდეგებს უნდათ შეცვლა, მაგრამ არ უნდათ სააკაშვილი. კი ბატონო. ამ ნაწილს როგორ მოიმხრობთ? სულიად პატივცემ მათ გადაწყვეტილებს. ამ ნაწილს როგორ მოიმხრობთ და როგორ იქნება მასობრივი პროტესტი? თუ მოთხოვნა არის კონკრეტული. ძალიან მარტივ რამეს მომო. შესაძლებელი ხომ არა? ძალიან მარტივ რამეს მომო. დაწყებული ამერიკიდან, ევროპის გამოვლით და საქართველოს ოპოზიციური სპექტრი და საქართველოს მოქალაქე ამბობს რომ ბატონო ბიძინა მე შენთვის იმდენი ხელისუფლება არ მომიცია, რამდენსაც ხელისუფლობ. ანუ მან ვერ მიიღო 50%-ზე მეტი და ძალაუფლებას ყველგან ადგილობრივი დონიდან, რეგიონალური დონიდან დამთავრებული ერონ დონეზე ფლობს ქართული ოცნება. ერთი პარტია მართავს სახელმწიფოს, ასე არის თორნიკე დღეს, ხომ ასე არის? მაგრამ საქართველოს მოქალაქეს გაკეთებული 2000 დაწყებული 2016 წლიდან არ მიუცია. სწორედ კრიზისი აქედან გამომდინარეობს. ესე იგი, განაწილებული ხმები არ არის მიღებული ძალაუფლების ტოლი. აი ეს არის კრიზისის მიზეზი და ამ კრიზისის ბიზნესზე ველაპარაკებით ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის შიმშილობა, როცა ვერ მიხვდება, აბა რა ვქნა, თოფი ავიღოთ და გესროლო არა, ჩემს ჯანმრთელობას მივაყენებ შეურაცხყოფას, ჩემს ჯანმრთელობას მივაყენებ, ასე რომ სულ ერთია ჩემთვის, დამოკიდებულება არის ის, რომ სულ ერთია. კომახიძე მასე იძახდა, კომახიძეები არიან, მასე იძახდა, რომ 150 მაჟი სისტემიდან 77-73 ასე იძახდა, მაგრამ 130-ზე გაკეთდა. მასე იძახდა, რომ არ გადავდგები. მეორ რამეს მასე იძახდა, რომ უგულავას არ გამოუშვებ, მასე იძახდა, რომ
ხუაშვილს არ გამოშვებ, გამოშვა. ძალიან ბევრი მამარტის ხელშეკრულებაც დაიდო. ბევრი რამე, ბევრ რამეში დაიხია უკან, ამაშიც დაიხელს. ანუ ახლა ამ ეტაპზე ყველაზე ადეკვატური გადაწყვეტილება და მართებული, რაც ოპოზიციას შეუძლია, არის ის, რომ დასხდნენ საშიმშილოდ. არა, არა, ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. მე თუ მათქმევინებ, ხო, არა, ეს ხეთხარით რომ კიდევ სხვა ბრძოლები. ამას ბევრი, აი, სხვა ბრძოლები, აი, ბევრი რა უნდა დაანი. პირველი, ყველაზე უმთავრესი მთავარი, ჩემი გაგებით. მე კი ამით არ მინდა რომ რამე განხეთხილება შევიტანო, იმიტომ რომ მე ამის უფლება მაქვს, იმიტომ რომ მე არ წარმოვადგენ ნაციონალურ მოძრაობას. მე რომ ნაციონალურ მოძრაობას წარმოვადგენდი და ასე ვთქვათ, პოლიტიკური საფჩოს გადაწყვეტილება იყოს, მე ამას აღარ ვიტყოდი, მე ვიტყოდი სხვანაირად შევფუთავდი. მე დამოუკიდებელი კაცი ვარ, რომელიც მხარს უჭერს მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებას და მხარს უჭერს ვადამდელ არჩევნებს. მე ვამბობ რომ ბოიკოტი პარლამენტს, პირველი ამოცანა, ბოიკოტი პარლამენტს. ეს არის ყველაზე მთავარი. მეორე, ბოიკოტი საკრებულოებს. ეს უნიშნულოვანი. ხო, პატარა მიღწეული რაღაც გამარჯვებებია, რომელიც მე რა რა არის გამარჯვება? საქართველოს ხელისუფლება გამარჯვება მოვიპოვე მე ჩოროწყუშიც, სალანჯიხაშიც, მარტვილშიც, ზუგდიდშიც, ბათუმშიც, ქუთაისშიც. დედაქალაქში მოვიპოვე მე გამარჯვება. მათ შორის 19 აპრილის შეთანხმებითაც მოვიპოვე დედაქალაქში გამარჯვება. 39-61-ზე განაწილდა. და ხელისუფლებას ფლობს თბილისში უხეირო პოლიტიკური სისტემის გამო ფლობს ქართული ოცნება და ეგ არ არის სწორი. ბოიკოტი, სრული ბოიკოტი. ამას უნდა დაემატოს მასიური, მასშტაბური აქციები ყველგან, ყოველდღიური მცირე აქციები და ამას უნდა დაემატოს შიშილობის და სხვა ფორმებით.